მშვიდობის, მოგესალმებით, პატრიცამულოდელი მაყურებლებო, ეთერშია ჩვენი გადაცემა ჯანმრთელობა უპირველეს ყოვლისა. ჩვენ ყოველთვის ვსაუბრობთ და ვლაპარაკობთ ჯანმრთელობაზე. ჯანმრთელობა ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის იმისათვის, რომ აქ მატერიალურ პლანზე ამ განზომილებაში ჩვენ მაქსიმალურად შევძლოთ იმის გაკეთება, რაც გვევალება, რაც ჩვენთვისაც ყველაზე საინტერესო და სასარგებლო არის და რაც საჭირო არის იმ საზოგადოებისთვის, რომლის ნაწილსაც თითოეული ჩვენთაგანი წარმოადგენს. ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ჯანმრთელობაზე, სამწუხაროდ ესე მიაჩნიათ ხოლმე ამ ბოლო ერთი საუკუნის განმავლობაში ესე ვიტყოდი, რომ ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის რას ვჭამთ, რა ჰაერს ვსუნთქავთ, რას ვსვავთ და ასე შემდეგ. რასაკვირველია, ამას აქვს თავისი გარკვეული მნიშვნელობა, მაგრამ გადამწყვეტი იმისათვის, რომ ვიყო ჯანმრთელი, ეს არ არის საკმარისი. ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ის ცნობიერება, რაც თითოეულ ჩვენთაგანში არის, ის განწყობა, რომელიც თითოეული ჩვენთაგანისთვის ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის იმისათვის, რომ ამ განზომილებაში და ამ სამყაროში ჩვენ შევძლოთ იმ ფუნქციის შესრულება, რაც დავალებული გვაქვს და ვიყოთ მაქსიმალურად სამედიცინო ენაზე რო ვთქვათ, მაქსიმალურად ჯანმრთელები. ამ თვალსაზრისით ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი მატერიალურ პლანზე ეს არის ფსიქოლოგია, ადამიანის ფსიქოლოგიური განწყობა და ფსიქოლოგიური მდგომარეობა. როგორ ვაზროვნებთ და რა პრიორიტეტებს ვაძლევთ უპირატესობას. ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენ მოწვეული გვაქვს სტუმარი, ფსიქოლოგი, სამშვიდობის ლაშა გოგაური. მე მინდა რომ დღეს ჩვენი საუბარი დავიწყოთ იმით, რომ თქვენ როგორც ფსიქოლოგმა, როგორც პროფესიონალმა შეაფასოთ ის ფსიქოლოგიური მდგომარეობა, რაც საზოგადოებაში არსებობს და პირველ რიგში დაახასიათოთ, რა ხდება, რა მდგომარეობა არის განწყობის თვალსაზრისით, ფსიქოლოგიურად მოსახლეობა რა მდგომარეობაში და რა დღეშია. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში მადლობას გიხდით მოწვევისათვის. ქართულ საზოგადოებაში დღესდღეობით ჩვენ საქმე გვაქვს სასოწარკვეთასთან. მოსახლეობა არის სასოწარკვეთილი, უიმედო, მშფოთვარე, მიდრეკილია უკვე კრიმინალური ქცევებისკენაც. თავის მხრივ ეს ყველაფერი მიუთითებს მძიმე ფსიქოლოგიურ და სოციალურ ფონზე. ეს გამოწვეულია მრავალი ფაქტორით. ეს არის გაჭირვების არსებობა ქვეყანაში, დიდი გაჭირვების, მოდი ასე ვთქვათ. ეს არის გაუნათლებლობის ნაკლებობის შედეგიც, ეს არის სამართლიანობის დეფიციტის შედეგიც. ეს ყველაფერი ამძიმებს ქვეყნის ფსიქოლოგიურ და სოციალურ ფონს. მე ერთს დავამატებდი, თქვენ რაც ჩამოთვალეთ აბსოლუტურად გეთანხმებით, დავამატებდი და ერთს ყველაზე მთავარს, რამაც ასე ვთქვათ, მისცა ბიძგი იმისათვის, რომ ესე განვითარებულიყო ხო მდგომარეობა, ჩვენი მდგომარეობაც და ზოგადად რასაც უყურებთ სამყაროში, ხო, რაც ხდება ქვეყნიერებაზე. ეს არის ის ასტროლოგიური ცვლილებები, რომლებიც ასე ვთქვათ, იწვევენ ამ ცვლილებებს ჩვენში. მე ფსიქოლოგი ვარ, არ შემეძლია ვისაუბრო. რასაკვირველია, მე უბრალოდ დავამატებ ადამიანის ქცევის. რასაკვირველია, ის რაზეც თქვენ ამახვილებთ ყურადღებას, ხო? ეს იწყება იქიდან. ეს არ არის მარტო აქაური მიზეზი და სწორედ როდესაც ჩვენი წინაპრები ამას აცნობიერებდნენ და ამის ინფორმაციის მფლობელები იყვნენ, შესაბამისად ქცევაც
ისეთი ჰქონდათ, რომ ნაკლები ზიანი მიეყენებინათ საკუთარი თავისთვისაც და იმ საზოგადოებისთვისაც, რომლის წევრებიც ისინი იყვნენ. მე რა მინდა ახლა კი რასაკვირველია ეს მდგომარეობა რომელიც თქვენ აღნიშნეთ აბსოლუტურად შეესაბამება იმ რეალობას რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით მე მაინტერესებს თქვენი როგორც ფსიქოლოგის ასე ვთქვათ დახასიათება ადამიანების ფსიქოლოგიური მდგომარეობისა რა სტადიაში კი გამომწვევი მიზეზები ბევრია, მაგრამ აი ზოგადად, იმიტომ რომ ეხლა როგორც ექიმი, როგორც ჩვეულებრივი მოქალაქე, ხო, გზაში, ტრანსპორტში, როდესაც ხვდები და უყურებ, ხო, რა მდგომარეობაში არიან, ეს არ არის ერთი და ორ ადამიანზე ლაპარაკი. ეს მასობრივი მდგომარეობა არის. დიახ, ჩემი აზრით და ჩემი ხედვით ეს არის მასობრივი დეპრესიის სტადია ერში. ეს არის მთლიანად ერში გამოხატული, განსხეულებული ისეთი მძიმე ფსიქოემოციური მდგომარეობა, როგორიც არის დეპრესია. ეს მთელი უიმედობა, სასოწარკვეთა, დაკლებული სასიცოცხლო ენერგია, დაქვეითებული გუნება, განწყობა, ეს ყველაფერი მთელ ერშია მოდებული. თუმცა ამაზე ჩვენ არ უნდა შევეგუოთ ალბათ. ზოგადად ფსიქოლოგიაში ორი გამოსავლის ფორმა არსებობს. ერთი ეს არის შეგუება სიტუაციასთან, ანუ ადაპტაცია და მეორე ეს არის გარემოს ცვლილება. ადამიანმა ყოველთვის უნდა გააანალიზოს ერთი ფაქტორი, რომ არის მთელი რიგი საკითხებისა მის წინ, რომელიც მისი კონტროლის ქვეშ არის. და ასევე არის მთელი რიგი საკითხებისა, რომელიც არ არის მისი კონტროლის ქვეშ. და სწორედ აი ამ ორ ფენომენს შორის უნდა იაზროვნოს. უნდა მიიღოს გონივრული გადაწყვეტილებები. დღეს ამას შევეხოთ და განვიხილოთ ძალიან ღრმად. თუ ეს ყველაფერი როგორ ხდება, რა არის გამოსავალი ამ მასობრივი სასოწარკვეთის, მასობრივი დეპრესიის პირობებში. არა აუცილებელი, ჯერ ეს ერთი ძალიან ბევრი ადამიანი იტანჯება, მე მომართვიანობა ძალიან მაღალი მაქვს. თუმცა აქ კიდევ ერთი საკითხი შემოდის, რომ ადამიანები არ არიან გადახდისუნარიანები. მათ არ შეუძლიათ იზრუნონ საკუთარ ჯანმრთელობაზე, საკუთარ კეთილდღეობაზე და ხშირად მიუწვდომლად რჩებათ ისეთი სერვისი, როგორც არის ფსიქოლოგის სერვისი. რაც შეეხება გამოსავლის ძიების გზებზე, ადამიანმა უნდა იმოქმედოს იმისათვის, რომ რაღაცა შეიცვალოს. თუ ჩვენ ვრჩებით პასიურ მდგომარეობაში, მაშინ არაფერი იცვლება. თუ ჩვენ მოქმედებთ, მაშინ ჩვენ ნამდვილად გვაქვს ძალა, რომ სამყაროში მოვიტანოთ გარკვეული ცვლილებები. ეს იქნება მიკრო თუ მაკრო ცვლილებები. ზოგადად მე მწამს იმის, რომ ადამიანს თუ ცვლილება უნდა გარემოში, ეს ცვლილება უნდა დაიწყოს საკუთარი თავიდან. იმიტომ რომ მე წამიკითხავს ძალიან საინტერესო ფსიქოლოგიური ლიტერატურა ზოგადად სიღარიბის ბუნების შესახებ. და მე მინდა გითხრათ ასეთი რამ. სიღარიბე, მათ შორის ეს არ არის მხოლოდ პიროვნების და ინდივიდის საკითხი. სიღარიბე ეს არის ფსიქოლოგიური მდგომარეობა იმაზე მეტად ვიდრე ეკონომიკური მდგომარეობა. ქართულ ხალხში რა ხდება? ქართულ ხალხში სიღარიბე ჩამოაყალიბა მათმა არასწორმა რწმენებმა, მათმა რწმენა შეხედულებებმა, რასაც ხედავენ, ვერ გავამტყუნებ ქართულ ხალხს. რასაც ხედავენ მათ პრაქტიკაში რა ხდება? რომ ის ადამიანები, ვინც წარმოადგენენ ფინანსურ ელიტას, მოდი ინტელექტუალური ელიტა სხვაგან არის და ფინანსური ელიტა სხვაგან არის დღესდღეობით. ფინანსურ ელიტას ჩემი აზრით არც ერთ სასიკეთო ნაბიჯს არ დგამენ. ეს ჩემი აზრია, მე არ ვამბობ, რომ ეს დანამდვილებით ასეა, მაგრამ არც ერთ სოციალურად სასიკეთო ნაბიჯს არ დგამენ. და რას აღიქვამს ადამიანი, უყალიბდება გაუცნობიერებლად არასწორი რწმენა, რომ სიმდიდრე და კეთილდღეობა დაკავშირებული არის რაღაცა არაკანონიერთან, ცუდთან. მე არ ვამბობ, რომ ამას ყველა ადამიანი აცნობიერებს, მაგრამ შინაგანად ეს გრძნობა ყველას აქვს. და მე ასე თუ ისე მარტივად ადაპტირდება სიღარიბესთან. როდესაც ეს ყველაფერი ასე არ არის სინამდვილეში. სინამდვილეში აი ჰუმანისტური ფსიქოლოგიის ერთ-ერთი მამა ხო აბრაჰამ მასლოუ რას ამბობდა, რომ როდესაც დაკმაყოფილებული აქვს ადამიანს საბაზისო საჭიროებები, მერე იწყება თვითრეალიზაცია და თვითაქტუალიზაცია. მერე ხდება ადამიანი კეთილი, ადამიანი მიდრეკილია კეთილშობილებისაკენ და ამას ჩემი პრაქტიკაც მაჩვენებს. მაგრამ მაშინ, როდესაც შია ძალიან რთულია იყოს კეთილი.
ახლა ვიღაცა იტყვის, რომ აი მაინც უნდა შეინარჩუნოს და კარგი თავის თავზე შეინარჩუნა ეს სიკეთე, მაგრამ პატარა შვილი რო ხავს 2-3 წლის ბავშვი მშიერი, ან ბოდიში და ექიმთან ვერ მიჰყავს, მაშინ როგორ უნდა შეინარჩუნოს ეს სიკეთე და კეთილშობილება? მე აქ მიჩნდება ლეგიტიმური კითხვა საკმაოდ. და ზუსტადაც, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ სიღარიბის მდგომარეობაზე, მინდა კვლავ ხაზი გავუსვა, ეს არის ფსიქოლოგიური, მენტალური მდგომარეობა ადამიანებისა და არა ობიექტური მოცემულობა. რატომ? შეიძლება ვიღაცამ თქვას, აი როგორ კაცო, მე მინდა რომ რაღაცა ცვლილება მოვიტანო ჩემს ცხოვრებაში. ფსიქოლოგია ქცევითი მეცნიერებაა, ხო? რომელიც ეხება ადამიანის აზროვნების, ემოციის და ქცევის ასპექტებს. ეს არის ფსიქოლოგია და ეხლა მე მინდა ესეთი აქცენტი გავაკეთო, რომ ვიღაც შეიძლება ამბობს, რომ როგორ კაცო, აი მე შრომობ, არ გამოდის, მაგრამ მხოლოდ მოკლევადიანი გეგმებია ჩვენი მიზანი, მაშინ მე უნდა დავსვაკეთო. მნიშვნელოვანია ცხოვრებაში გრძელვადიანი მიზნების დასახვა. მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა ისწავლონ, რომ ხვალ რომ რაღაცა მაქვს, ეს რას მაძლევს და დაუშვათ 2-3 დღე რომ გავიჭირვებ ეს გრძელვადიან პერსპექტივაში რას მაძლევს. მე მინდა გითხრათ ასეთი რამ. იცით ვინ არიან ადამიანები, ვინც გამდიდრდნენ, ვინც კარგ სოციალურ სტატუსსა და მდგომარეობას მიაღწიეს. ისინი არა ვინც ერთხელ გახდნენ წარმატებულები და მორჩა, გაიყინა ეს წარმატება და არის ადამიანები, რომლებიც ამისათვის მთელი ცხოვრება შრომობენ. ამისათვის მინდა მკაფიო აქცენტი გავაკეთო ერთ საკითხზე. როგორც კვლევები აჩვენებს, ადამიანები, რომლებმაც ლატარიაში მოიგეს დიდი ძალი თანხა, 3-5 წლის შემდეგ იგივე მდგომარეობას უბრუნდებიან, თუნდაც ეს იყოს ძალიან დიდი თანხა. მაგრამ ადამიანები, რომლებიც ორიენტირებულნი არიან პროგრესსა და განვითარებაზე, ინარჩუნებენ და აფართოვებენ საკუთარ კეთილდღეობას. მე ერთს დავამატებდი, ასე ვთქვათ, ჩემი გამოცდილებიდან, აი თქვენ ახსენეთ, ვინც მიაღწია სიმდიდრეს და ესეთები რო გახდნენ. ჩემი გადმოსახედიდან არც ერთი ყველას, აბსოლუტურად ყველას არასრულყოფილების კომპლექსი აქვთ პირველ პლანზე და ამ კომპლექსის მეშვეობით არიან ისინი გამდიდრებულები. კი, აქ გულწრფელად გეტყვით, კი, განსაკუთრებით ქართულ რეალობაში უბრალოდ მე აქ სამწუხაროდ კომპენსაციის ნაცვლად ჰიპერკომპენსაცია ხდება ხოლმე. მე მინდა განსხვავება დავინახოთ ამ ორ ფენომენს შორის. ეს არასრულფასოვნების კომპლექსი ეკუთვნის ალფრედ ადლერს. მან დაიწყო საუბარი ამაზე ფსიქოლოგიაში, ინდივიდუალური ფსიქოლოგიის ჭრილიდან და საუბრობდა როგორც ადამიანის ქცევის დეტერმინატორზე, ანუ განმაპირობებელზე, როგორც არასრულფასოვნების კომპლექსი, როგორც ქცევის და აღძურის საშუალება. და მე მინდა ასეთი რამ ვთქვა, რომ არის აქ განსხვავება კომპენსაციასა და ჰიპერკომპენსაციას შორის და მინდა მკაფიოდ დაგანახოთ ეს. კომპენსაცია იქნება, როდესაც ადამიანმა მიაღწია კარგ სოციალურ მდგომარეობას, იმ თავისი დანაკლისის გამო იბრძოლა ბევრი, წინ წამოიწია და კარგად არის და არის საზოგადოების ჯანსაღი წევრი, მაგრამ ჰიპერკომპენსაცია რა არის? წამოიწია, კარგად არის, მერე გახარბდა, ჩაიკეტა და ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ სხვა ადამიანები არ მოექცნენ მსგავს კარგ პირობებში. საქართველოს სამწუხაროდ მინდა გითხრათ, რომ ჰიპერკომპენსატორების ქვეყანაა. სამწუხაროდ ამაზე ოღონდ გესაუბრებით გულწრფელად, რომ ეს არის აღზრდის სტილის გავლენაც, ეს არის არაჯანსაღი ფსიქოლოგიური რწმენების, კოგნიტური რწმენების ჩანერგვა ბავშვებში. რომ აი შენ უკეთესი უნდა იყო. რა პრობლემა იყო შენც ძალიან კარგი და სხვაც ძალიან კარგი, ამ სამყაროში ადგილი ყველასთვის არის ჯერჯერობით. როდესაც დააჯამეს, ხო, რამდენიმე დიდი ქალაქი რომ ააშენონ, ლოს-ანჯელესის ტერიტორიას ჭირდება ჯერჯერობით მხოლოდ იმას, რომ მთელი მსოფლიოს მოსახლეობა დაეტიოს. რა სისულელეა, რომ ჩვენ ადგილს ვერ ვიყოფდეთ, ხო? ჯანსაღი კონკურენცია მაგარი რამეა, ვითარდებით, მაგრამ მტრობა სხვა არის უკვე, ხო? და საქართველოში მტრობა არის გავრცელებული, ძალიან გავრცელებული. ну, ერთ-ერთ ასე ვთქვათ, მთავარ მიზეზად ამისი, ეს ჩემი გადმოსახედიდან, ეს არის ის წარმომავლობა, ანუ ის რაც გენეტიკაში გვაქვს, ხო, ეს არის, რომ ჩვენ ქართველები ვართ ღმერთების რასის შთამომავლები. იმ ცივილიზაციის წარმომადგენლები ვართ და ამიტომაც ვართ ესეთი, რომ მე რო ვიტყვი, ესე უნდა იყოს.
და ის რაც მეხება მე, ჩემზე უკეთესი როგორ შეიძლება რომ სხვა იყოს. მე ასე ვიტყოდი რომ ამას ღმერთის კომპლექსი ქვია ალბათ. რომელიც პრაქტიკულად არქეტიპულ დონეზეა გამჯდარი ქართველი ადამიანების ფსიქიკაში. მაგრამ მე მინდა ესეთი რამ ვთქვა, რომ არქეტიპი თუ გაბატონდა ადამიანზე, მაშინ ის ადამიანი დაღუპულია. ამას კარლ იუნგი ამბობდა, რომელიც სწავლობდა არქეტიპებს, რომლებმაც იკვლია რა არის უნივერსალური მთელ სამყაროში, ქართველსაც რომ აქვს, ინდოელსაც და ფრანგსაც. აი ეს რა არის და აფრიკელსაც, ეს არის არქეტიპი. და იუნგი ამბობს, რომ იცით, არქეტიპი თუ გაბატონდა ადამიანზე, მაშინ იქ ინდივიდუაციის პროცესი, ანუ ეს პიროვნების ზრდის პროცესი, ადამიანობა კვდება და არის რაღაცა არქეტიპის დომინაცია. ადამიანი კარგავს ადამიანურ სახეს. საქართველოში რა აძლევს ესე იგი ამ არქეტიპის გაბატონებას გასაქანს? რატო ხდება ესეთი დომინანტური არქეტიპი? იმიტომ რომ განათლების ნაკლებობაა ერში. ზოგადად შეუძლებელია არ აღუნიშნო, ძალიან ცუდი რამ უნდა ვთქვა. ეს დარწმუნებული ვარ, რომ ბევრს ეწყინება და არ ესიამოვნება. მაგრამ ეს აქტუალურია და მნიშვნელოვანია, რომ ვისაუბრო ამაზე. ჩვენ ვიცით, რომ ადამიანის ინტელექტი იზომება ქულათა საშუალებით. გვაქვს როგორც ვერბალური ტესტები, ისევე არავერბალური ტესტები. გვაქვს ერთის მხრივ რავენი, მეორეს მხრივ ვექსლერი მაგალითად. რავენი ზომავს არა ვერბალურ კომპონენტებს, ვექსლერი მოიცავს კოგნიტურ კი არა ვერბალურ კომპონენტებსაც. ახლა მე მინდა ასეთი რამ გითხრათ. ვექსლერი ჯერჯერობით ახალი შემოსულია, კვლევები ჩატარებული არის რავენზე და რავენი მე ძალიან მომწონს ერთი მიზეზის გამო. ის აფასებს ადამიანის აზროვნების უნარს. მოიცავს 5 კომპონენტს, რამდენად შეუძლია ადამიანებმა იპოვონ ანალოგიები, დაინახონ განსხვავებების დინამიურობა, დაინახონ ლოგიკური კავშირები აღმოაჩინონ და მეტიც მე უკვე ყველაზე მაღალი ფორმა რაც არის, აი ხელშესახების საკითხები რო არ აქვთ. მაგრამ აბსტრაქტულად რო ხვდებიან აი იქ რა უნდა იყოს, ეს არის ბოლო კომპონენტი რავენში. და მე მინდა გითხრათ, რომ ქართველი ხალხი გონებრივად ჩამორჩენის მოსაზღვრე მდგომარეობასთან არის. დიდი წილი. ძალიან დიდი წილი. დღესდღეობით მე ეგრას ნიშნავს აგიხსენით. კი ბატონო, თქვენ ექიმი ხართ. გარკვეულწილად შეხება დარწმუნებული ვარ ფსიქიატრიასთანაც გქონიათ. ეს არის ოლიგოფრენია, თანდაყოლილი გონებასუსტობა, გონებრივი ჩამორჩენა. წარმოიდგინეთ, ოლიგოფრენია რას ნიშნავს? რომ ადამიანს არ შეუძლია მიიღოს და მოუკიდებლად გადაწყვეტილებები არის მოწყვლადი სხვა ადამიანების მხრიდან კონტროლის ქვეშ შეიძლება მოექცეს, გაცილებით მარტივად ჩადის დანაშაულს და ანტისოციალურ ქცევებს. დანაშაული ვინმე სხვა რქონია, რომ და კრიმინალი რომ მაგარ ტიპობასთან არის დაკავშირებული კვლევებია ჩატარებული, აუცილებლად დაბალი ინტელექტი ან გონებრივი ჩამორჩენილობა აქვს საფუძვლად. და აი ეს ოლიგოფრენიასთან მოსაზღვრე მდგომარეობა, ანუ თითქმის გონებრივი ჩამორჩენილობა არის საქართველოს მოსახლეობის მინიმუმ 1/3-ის ინტელექტუალური შესაძლებლობების მაჩვენებელი და დანარჩენი ხალხი, ძალიან დიდი ნაწილი სამწუხაროდ, საშუალოზე დაბალს იშვიათად თუ ასწდება. სამწუხაროდ, რასაც ქვია ინტელექტუალური რესურსი, ეს ჩვენს ქვეყანაში ძალიან ნაკლებია. ეს არის მთელი რიგი ამ გაჭირვებისა და უბედურების მიზეზი. ჩვენ თუ დავაკვირდებით, ეგ მინდოდა მაგკითხვის დასმა მინდოდა. თქვენ როგორ აფასებთ, ანუ ფსიქოლოგები მე ზოგადად მაინტერესებს ამ ესეთი ცნობიერება და ესეთი მდგომარეობა ფსიქოლოგიური ქართველებს ყოველთვის ჰქონდათ თუ დღეს არის ესეთი მდგომარეობა? მე მინდა ისტორიული პარალელი გავავო. ზოგადად კლინიკური ფსიქოლოგი ვარ, მაგრამ ვარ მოქალაქეც, რომელიც მე ერთხელ ვუპასუხე ერთ-ერთ ადამიანს, რომ აი თუ ვიღაცა იტყვის, რომ ეკონომიკა ყვავის, მე არ ვარ ეკონომისტი და ამაზე ვერ ვისაუბრებ ეკონომიკის ჭრილიდან, მაგრამ მე ვარ ქვეყნის მოქალაქე, რომელსაც ჯიბეში აქვს საფულე და იცის ერთი და იმავე ფულით ყიდულობს მეტს თუ ყიდულობს ნაკლებს. მე ასე ვზომავ ეკონომიკის აყვავებას ან პირიქით უკუსვლას და აქედან ასევე მინდა ვისაუბრო როგორც მოქალაქემ და როგორც ფსიქოლოგმა საქართველოს გამოცდილებაზე. საქართველო როდის იყო ყველაზე უფრო დიადი?
ეს იყო დავით აღმაშენებლის დროს. რა ქნა დავით აღმაშენებელმა? გახსნა აკადემიები, სემინარიები და ადამიანებს მისცა საშუალება მიეღოთ განათლება. ორი დიდი აკადემია გახსნა. მერე რა ხდება? მერე იწყება ბნელი ეპოქა, ომები, საშინელი დარბევები და ეს განათლება კვდება საქართველოში სამწუხაროდ ძალიან აფასებენ უხეშ ძალას. უხეშ ძალას, იმიტომ რომ მთელი ისტორია ომობდა ქართველი ადამიანი და ეს სჭირდებოდა. და სამწუხაროდ ამ მდგომარეობიდან ქართველი ვერ გამოვიდა მენტალურად და ვერ ხვდება რამხელა სიკეთე შეუძლია მოუტანოს ინტელექტუალურ ძალას. და სამწუხაროდ ახლა ჩვენ ვითარდებოდით, მაგრამ არ ვიცი ახლა ვითარდებით თუ არა დღესდღეობით. ლაშა, აი თქვენ დავით აღმაშენებელი ახსენეთ და აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ის საქართველო და ის ქართველები თავისი ცნობიერებით, შესაძლებლობებით, კულტურით და ასე შემდეგ დავით აღმაშენებლის მერე ეგ ეპოქა ჯერ არ დამდგარა. პირველი, რაც თქვენ ახსენეთ დავით აღმაშენებელმა, გახსნა აკადემიები, კი გეთანხმებით, მაგრამ პირველი რაც დავით აღმაშენებელმა გააკეთა, ეს იყო წმენდა. დიახ. ძალიან. როდესაც მე ბავშვობაში, როცა დავიწყეთ ჩვენ სწავლა და ვეფხისტყაოსანს ვკითხულობდი, აი ეს ფრაზა შიში შეიქმს სიყვარულსაო, ეს ჩემს ცნობიერებაში არანაირად არ ჯდებოდა და გაოგნებული ვიყავი რა შუაში არის შიში და სიყვარული, ხო? სიყვარული, ეხლა მე მაშინ როგორც მშობლების სიყვარული, ადამიანების მე რო გავიზარდეთ ერთმანეთის სიყვარული და ის მაინც არ ჯდებოდა ჩემს ცნობიერებაში, რომ შიში შეიქმს სიყვარულსა, ეს ამ ფრაზას აქვს თავისი, ასე ვთქვათ, საფუძველი. და მე როდესაც გლობალურად აზროვნება დავიწყე და ეროვნული თვალსაზრისით მივდექი მე ამ საკითხს, ხო? მე მივხვდი, რომ ქართველებისათვის ეს ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია. ბოდიში, აქ მე მინდა ჩემი ვიზია. შიში სამწუხაროდ სიყვარულს არ საბედნიეროდ სიყვარულს არ შეიქმნის, შიში შეიქმნის სტოკჰოლმის სინდრომს. შიშის დროს, ანუ მესმის ახლა თქვენ სხვა რამე იგულისხმებთ. აბსოლუტურად დიახ. ამაზე ჩემთვის გაგების პრობლემა არ არის, აქ მაგაზეც ვისაუბრებ. უბრალოდ მოდი რაღაც პატარა ეს მინდა აქცენტი გავაკეთო ამაზე, რომ შიშის დროს თუ ადამიანი რაღაცას შიშის გამოაკეთებს, იმიტომ რომ გადარჩეს. მაგრამ ქართველებს რა სჭირდებათ? ქართველებს სჭირდებათ ძალიან ძლიერი დაწერილი კანონთა კოდექსი. სჭირდებათ ძალიან ძლიერი აღმასრულებელი ორგანო. ყველაფერი უნდა იყოს ჩანსარი ამ ქვეყანაში და მე გულწრფელად ვიტყვი, მე არ მგონია, რომ ქართველები ვართ არაფრის მაქნესები. მაგრამ ქართველებს უჭირდება ცოტა კატეგორიული მიდგომა. აი იერარქიული სტრუქტურა. ისეთი ბიუროკრატიული. ხო, ნუ მე იერარქიული იმ თვალსაზრისით ვახსენე, რომ მეფის ინსტიტუტი, პატრიარქის ინსტიტუტი, ხო, ეს ღმერთის ფუნქცია არის გაყოფილი მატერიალურ პლანზე, ორ ნაწილად, ერთ მატერიალურს, ასე ვთქვათ, აგვარებს მეფე და სულიერს აგვარებს, ასე ვთქვათ, რელიგია და რელიგიის ხელმძღვანელობა. აი, ეგ მქონდა მე მხედველობაში. ზოგადად აქ ძალიან მინდა მნიშვნელოვანი აქცენტი გავაკეთო ერთ ფაქტორს. სამწუხაროდ, ჯერ ეს ერთი სამწუხაროდ ფსიქოსოციალურ მოდელზე ვსაუბრობდით, რომელიც განსაზღვრელი არის ადამიანის კეთილდღეობისა და ეს რას გულისხმობს, ხო, თავის მხრივ. ბიოლოგიური რო საბაზისო საჭიროებები დაკმაყოფილებული აქვს, არშია, არცია, არც წყურია და ავად არ არის. ფსიქოლოგიური ნიშნავს, რომ მენტალური პრობლემები არ აქვს და თავს კარგად გრძნობს და სოციალური ნიშნავს, რომ ჯანსაღად ურთიერთობდეს სხვა ადამიანებთან, გარემოსთან და ასე შემდეგ. საქართველოში ესე არასწორმა განვითარებამ, ბევრმა ტრაუმამ, რომელიც ჩვენ გვაქვს გამოცდილი როგორც ერს, მიიყვანა ადამიანი კრიმინალურ ქცევამდე, რაზეც მინდა ვისაუბრო ორი სიტყვით. საერთოდ ჩვენ შევნიშნეთ, რომ ბოლო პერიოდში ჯგუფური კრიმინალური დანაშაული რაღაცა მომძლავრდა და იქ ჯგუფები ატერორებდნენ ახალგაზრდებს, განსხვავებულ პირებს და რაღაცა მოწყვლად ტიპებს, რომლებსაც ნაკლები დასაყრდენი ჰქონდათ გარემოში ალბათ. ეს რატო ხდება?
ფსიქოლოგიური ახსნა ამ მოვლენისა ასეთია სასამართლო ფსიქოლოგიის ჭრილიდან, რომ ზოგადად ჯგუფური დანაშაული იქმნება მაშინ, როდესაც ადამიანი არის შეშინებული. მერე ეს შეშინებული ადამიანი იწყებს მიკუთვნებულობას ისეთ ავტორიტეტებთან და ისეთ პირებთან და ისეთ ჯგუფებთან, რომ დაცული იყოს. და მერე უკვე წამსვლელია დანაშაულზეც, იმიტომ რომ აი თავისი კეთილდღეობის გამო მზად არის შეასრულოს ვიღაცის მოთხოვნა, გაყვეს ვიღაცის იდეას, ჩართული იყოს კრიმინალურ ქცევაში და ეს წარმოადგენს ერთგვარად უმწეობის გამოვლინებას, რომ საზოგადოება, რომელშიც კრიმინალური ჯგუფები იწყებენ თარეშს, არის ძალიან დაუცველი. და ამისი პირდაპირი გამოძახილია, რომ საქართველოს სჭირდება შველა, რომ ყოველთვის, როდესაც იზრდება, თქვენ გახსოვთ წინა პერიოდი ხელისუფლებების როგორ მიმდინარეობდა, კრიმინალები როგორ გაძლიერდნენ, რატო გაძლიერდნენ, რამ გააძლიერა უკიდურესად დასუსტებულმა საზოგადოებამ, რომელსაც არ ჰქონდა უნარი, რომ წინააღმდეგობა გაეწია რაღაცა უსამართლობისათვის, ვიღაცებმა გამოსავალი პოვეს დადუმებასა და პასიურობაში, ვიღაცებმა გამოსავალი პოვეს, რომ სამართალი თუ არ აღდგება, მე აღვადგენ და ვიღაცებმა თქვეს, რომ მე ამას შევუერთდები, იმიტომ რომ უჭირავს რაღაცა ძალაუფლება და დაცული ვიქნები და ვერავინ ვერ შემეხება. და ასე ყალიბდება კრიმინალური დანაშაული, ხო, მიკუთვნებულობის საშუალებით, ჯგუფური კრიმინალური დანაშაული. მიკუთვნებულობის საშუალებით, დაცულობის გრძნობის მოტივით და ნუ მერე რაღაცეებზე მიდიან ადამიანები, როგორც წესი, ნაბიჯ და მერე ფსიქოლოგიაში ჩვენ ვიცნობთ ასეთ ქცევით ტექნიკას, ეს არის ექსპოზიციის ტექნიკა, როდესაც ადამიანი ერთსა და იმავე სიტუაციაში 9 ჯერ აღმოჩნდება, როგორც პირველად ეშინია, მაგრამ მე-9 აღარ, ისევე პირველად აწუხებს სინდისი, მაგრამ მე-9 აღარ და უკვე ყველაფრის გამკეთებელი ხდება რა და ესეა. ხო, რაც შეეხება, მოდი მინდოდა მესაუბრა ორი სიტყვით, რომ აი როგორ შეიძლება რომ მცირე კომფორტი შეინარჩუნოს ადამიანმა ამ გაჭირვების პირობებში. ფსიქოლოგიაში აი თქვენ ხა მცირე კომფორტი ესე ახასიათებთ და მე უფრო ამას დავარქმევდი, აი იმ რეკომენდაციებს, რომლებსაც თქვენ როგორც ფსიქოლოგი ურჩევდით ადამიანებს იმისათვის, რომ მაქსიმალურად შეძლონ გამოვიდნენ ამ დათრგუნული მდგომარეობიდან. კი ბატონო, მე მინდა საზოგადოებას მივმართო. რომ საერთოდ მესმის, რომ საქართველო დღეს დიდ დეპრესიაშია. მთელი ერია არის დიდ დეპრესიაში. არის გამეფებული სასოწარკვეთა და უიმედობა. მაგრამ მოდი დავიწყოთ ცვლილებები, ოღონდ ეს ცვლილებები როგორც დასაწყისში ვთქვი, დავიწყოთ საკუთარი თავიდან. იმისათვის, რომ ადამიანს მინდოდეს უკეთესობა, მოდი რაღაცა უკეთესი უნდა იგრძნო, რაღაცა უკეთესისათვის უნდა ცდილობდე. და მე მინდა ასეთი რამ ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ქართველმა ხალხმა გააცნობიეროს, რომ კეთილდღეობა მაინც და მაინც მხოლოდ ფული ერთ-ერთი კომპონენტია, მაგრამ არა ერთადერთი. არ არის დაკავშირებული. ფული დამხმარე საშუალება არის. მე მინდა მივმართო ქართველ ხალხს, როგორც ფსიქოკონსულტანტმა და გაგიზიაროთ ესეთი გამოცდილი ფსიქოლოგის რეკომენდაციები, რომ თქვენ შეგიძლიათ წახვიდეთ კემპინგზე, იგივე საბანაკო შეკრებებზე ოჯახთან ერთად კარავით. ამას არ სჭირდება დიდი თანხა. თქვენ შეგიძლიათ არა თუნდაც თუშეთში წახვიდეთ, არამედ თბილისის შემოგარენშიც სადღაც რაღაც პატარა კარავი დადგათ და ოჯახთან ერთად გაატაროთ შაბათ-კვირა, შესაბამის ამინდებში, რა თქმა უნდა. თქვენ შეგიძლიათ, რომ საღამოობით მიიღოთ ცოტა უფრო გრძელვადიანი ცხელი წყლის აბაზანა, რომელიც სტრესს ამცირებს. დალიოთ ჭიქა ღვინო ოჯახის წევრებთან ერთად. ამაზეც მინდა ორი სიტყვა ვთქვა, ვიღაცა იტყვის ახლა ფსიქოლოგია და ღვინის რეკომენდაციას სცემსო, მაგრამ როგორც ჯანმრთელობის კვლევებმა გვაჩვენა ჯანმრთელობის ფსიქოლოგიაში, ადამიანები, რომლებიც ბევრს სვამდნენ, იღუპებოდნენ ადრე, ადამიანები, რომლებიც საერთოდ არ სვამდნენ, ესენიც ადრე იღუპებოდნენ და ადამიანები, რომლებმაც იცოდნენ ზომა, წონა და ხანდახან სვამდნენ, ესენი ცხოვრობდნენ ყველაზე უფრო დიდხანს. ეს სასმელზე ჩატარებული ემპირიული დაკვირვების შედეგებია სასმელთან მიმართებაში. ღვინო, ასე ვთქვათ, დიდი ხნა 1000 წლეულები ცნობილი არის და ამას იყენებდნენ კიდევაც ჩვენი წინაპრები, როგორც სამკურნალო საშუალებას, ხო? ხო. რიგი დაავადებები არის, რომელთა განკურნებისათვის ღვინო ერთ-ერთი მთავარი კომპონენტია.
გარდა იმისა, რომ ერთი ჭიქა ღვინო იმუნიტეტის ასე ვთქვათ, მასტიმულირებელი არის და ზოგადი მდგომარეობისთვის ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი ფაქტორი. კი, და როდესაც მერე ადამიანს შეუძლია რომ შეიგრძნოს ბედნიერება, მერე უკვე იწყებს ფიქრს როგორ გაიუმჯობესოს ეს ბედნიერება, როგორ გააფართოვოს ეს სიხარული, რასაც განიცდის. და კიდევ მინდა აქცენტი გავაკეთო სხვა ფსიქოლოგიურ ტექნიკებზეც. ეს არის უფრო ურთიერთობითი გზა, რაზეც ვისაუბრე, ხო, საკუთარ თავთან ან სხვებთან, მაგრამ კიდევ მინდა ვისაუბრო იმაზე, რაც ძვირი არ ღირს. ძვირი არ ღირს კი არა პრაქტიკულად უფასოა, მე მინდა ვისაუბრო მედიტაციაზე. ყველა ადამიანს შეუძლია იმედიტიროს სწორად. და რატო ეხლა მედიტაცია ვიღაცა იტყვის საიდან მოიტანა ეხლა რომ დავჯდები მე ყოველ საღამოს 9 საათი გასწორებული ხერხემლით სწორად ვისუნთქებ და ვეცდები არაფერზე ვიფიქრო, ან ვეცდები მხოლოდ სიმშვიდეზე ვიფიქრო. ახლა მე მინდა გითხრათ ასეთი რამ. თქვენ იცით მე ჰიპნოთერაპევტი ვარ, ჰიპნოზი ეს სხვა განზომილებაა, ამაზე ჩვენ დღეს არ ვსაუბრობთ. მაგრამ მე მინდა გესაუბროთ მედიტაციის შესახებ თანამედროვე კვლევებზე. როგორც დასავლურ სამყაროში ჩატარებულმა კვლევებმა აჩვენა, თუ დაზიანებული ნერვული უჯრედის აღდგენას ზოგადად სჭირდება დიდი დრო, 8 კვირიანი ინტენსიური მედიტაციები მას აღადგენს 8 კვირაში სრულად. ანუ ადამიანებს სჭირდებათ რომ იმედიტირონ იმისათვის რომ დაიბრუნონ სიმშვიდის განცდა და შეცვალონ საკუთარი მდგომარეობა პირველ რიგში და მერე გარემო რომ უკვე თავისი ქცევით ასახვა გააკეთონ გარემოზე. ეხლა ნახეთ, ჯერ ჩვენ მარტო ვართ, მაგრამ ჩვენ რო დავიწყებთ და შევიცვლებით, ვიღაცა მაგალითსაც იღებს ხო გარშემო. იწყება პატარ-პატარა ცვლილებები და გრძელვადიან პერსპექტივაში ეს რაღაცას გვაძლევს. მე კარატისტიც ვარ, ეს მე მგონი იცით, შავი ქამრისა და პირველი დანის მფლობელი და კარატეში არსებობს ასეთი რამე. არის ფუდოშინი, სოშინი და ზანშინი. ზანშინი ეს წარმოადგენს ფხიზელ ცნობიერებას, როდესაც ადამიანი არის ფხიზელი, ანალიტიკური, არის მზადყოფნის მდგომარეობაში ცვლილებებისათვის, გარემოსთან ადაპტაციისათვის და მოქმედებისათვის. ფუდოშინი ნიშნავს მშვიდგონებას. ფუდოშინი ნიშნავს იმას, რომ აღელვებული ადამიანი სწორად ვერ ჭრის, სწორად ვერ მოქმედებს. პირველ რიგში უნდა მოვიპოვოთ სიმშვიდე, აუმშვიდდეთ ემოციურად და მერე მშვიდი გონებით ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ სწორი გადაწყვეტილებები. და სოშინი ნიშნავს დამწყების გონებას. ახლა ვიღაცა იკითხავს რა შუაშია დამწყების გონება ცხოვრების გაუმჯობესებასთან. ასე პირდაპირ არ უნდა გავიგოთ კალკირებას ნუ გავაკეთებთ და პირდაპირ ნუ გადმოვთარგმნით ამ პრაქტიკას. მინდა უფრო ღრმად დაგანახოთ ეს ნაწილი. ეს გულისხმობს იმას, რომ ყოველთვის უნდა იფიქროთ, რომ აი გარემო რომელშიც მე ვფიქრობ, არის იმაზე ვცხოვრობ, არის იმაზე უფრო მეტი წინაღობით სავსე, ვიდრე კონტროლი მე მაქვს გარემოს. მე ვთქვი დასაწყისშიც, რომ არის მთელი რიგი საკითხების, რომელსაც ვაკონტროლებთ, არის მთელი რიგი საკითხების, რომელსაც ვერ ვწვდებით. ბოდიში. მე მეგონა გამართული მქონდა. ალო. გამარჯობათ. ეხლა დაკავებული ვარ 1 საათში დამირეკეთ რა. ბიჭო, ჩაუწიე და მე ვერ გავი. აი ეს უნდა ჩამოწ. არა, ეს არა. არა, ეგ სინათლეა. აი თვითმფრინავს უნდა დააჭეროთ. ბოლოში ყველაზე არა ეგ არა. ეგ ლოკაცია ის, ნახეთ, დასაწყისში მაგზავნა, ხო? აწეზარები არ შემოვა, ვიდრე მაგას არ დააჭერთ ისევ, რომ გათეთრდეს, ხო? ეგეთ რამე არ მომხდა რა. სადაც ვიყავი იქედან, ხო? ხო. როცა მეტყვით იქედან დავეწყე. სოშინი ეს არ უნდა გავიგოთ, როგორც ერთგვარი პირდაპირი მოცემულობა დაუშვათ ადამიანის მოდი ეხლა დავიწყებ. სოშინი ეს არ უნდა გავიგოთ, როგორც ესე პირდაპირი კალკი, რომ დაუშვათ ეს არის დამწყების გონება, ადამიანს უნდა ახსოვდეს, რომ მთელი რიგი საკითხები არის მისი კონტროლის ქვეშ, ხოლო მთელი რიგი საკითხები არ არის. და ყოველთვის უნდა შეხედოს პერსპექტივას, რომ აი გარემო არის ძლიერი, გარემო არის რაღაცნაირად ისეთი ინტენსიური, გარემო არის ბევრი გამოწვევით სავსე და მე როგორ უნდა ვიმოქმედო ისე ახალი გონებით, აი როგორც
ახალგაზრდა გამოუცდელმა ადამიანმა ყველაფერზე რომ უნდა იფიქროს, რომ გავიუმჯობესო ცხოვრება და გავაუმჯობესო გარემო. და აი ამრიგად ადამიანს ექნება ცვლილების ძალა, რომელიც ჩვენ დღეს ასე გვჭირდება. და რამდენად ასე ვთქვათ, ეფექტური არის. ეფექტურია, შევხედოთ მაგალითს. იაპონია ამომავალი მზის ქვეყანაა პირდაპირ და ირიბი მნიშვნელობებით. ამ ხალხმა შეძლო და ეს თავისი ცხოვრების დევიზი საქმეში გვაჩვენა. მე მხედველობაში მქონდა ქართველების დამოკიდებულება ამ ასე ვთქვათ, მეთოდთან და ამ განწყობასთან. მე მინდა გითხრათ, რომ ქართველებს მოგვიწევს, რომ ბევრი რამ ვისწავლოთ. სხვა შემთხვევაში იქნება ის, რაც არის და იყო ყოველთვის. საქართველოს იქნება ყოველთვის რა ბოლო პერიოდში უკანა ეზო დიდი იმპერიების თუ ჩვენ არ ვისწავლით რაღაცეებს. თუ ჩვენ არ შევიძენთ ქცევების ახალ რეპერტუარს. მაპატიეთ რომ გაწყვეტინებთ, უფრო სწორად თუ არ გავიხსენებთ. კი ბატონო, იყოს გახსენება უკეთესია, უფრო სწრაფად ხდება ეს ყველაფერი. ის რასაც ეხლა იაპონელები, ჩინელები თავისი იმით, რა ქვია, მედიტაციებით და იმით განსხვავდებიან ყველა სხვა ეროვნებებისაგან, თავისი დამოკიდებულებით და ქვეყნით, რომელიც მათ აქვთ, ესეთები იყვნენ, იმიტომ რომ ეს წოდნა ჩვენი პროტოქართული ცივილიზაციიდან მოდის. ხო? ამისი ფაქტიც არსებობს, კავკასიური იოგა, ეგრეთ წოდებული, რომელიც მთელი თავისი ცნობიერებით ბევრად უფრო მაღალი საფეხური არის, ვიდრე ის, რაც თქვენ ახლა ახსენეთ, აი იაპონურიც და ჩინურიც. საერთოდ მე ერთი რამის თქმა მინდა. ქართველებს გვახასიათებს რომანტიზმი. მე ძალიან მიყვარს ჩემი ქვეყანა, ძალიან მიყვარს ჩემი ერი. თუმცა მინდა რომ თვალი გავუსწოროთ, ყოველ შემთხვევაში გაგიზიაროთ ჩემი როგორც მოქალაქის მხრიდან, რომელიც ფსიქოლოგია, რაღაცა პიროვნების ერთი ასპექტი ასეთი აქვს და ეს მრავალმხრივ უყურებს საკითხს, გაგიზიაროთ ერთი რამ, რომ ქართველები აი ამას წინათ შემომხვდა ასეთი რამ. რომ არაბეთში რაღაც გაერთიანებულ საემიროებში ჰქონდათ ახალი ტექნოლოგია, რომელიც ისე აგროვებდა მზის ენერგიას, რომ წარმოქმნიდა ელექტროენერგიას, რომელიც ძალიან პრაქტიკული იყო, ქმნიდა ჭრილებს, ასტაბილურებდა ტემპერატურას მთელ ქვეყანაში და ძალიან დიდ ფართობს მოიცავდა. და ეს მე არ ვიცოდი, თურმე საკმაოდ ეს დიდი ხანია აქვთ მათ უკვე ეს პრაქტიკა, დიდი ხანია დანერგილი აქვთ და გადავხედე კომენტარებს, რომ აი რას ფიქრობს ჩემი ერია ამაზე. და უწერენ ასეთ კომენტარს, რომ მე ჩემი სოფელი მირჩევნი ამას. კი, უნდა გერჩივნოს, კაცო, ამაზე არ არის საქმე, მაგრამ რო ისწავლო და გაალამაზო, არ გინდა ის შენი სოფელი. გეთანხმებით. ხო და ქართველებს გვჭირდება, რომ მესმის, რომ რაღაცა გქონდა, რაღაცა კარგი გვაქვს, მესმის, რომ 4 კლიმატური სარტყელი გვაქვს, მესმის, რომ გვაქვს ზღვაც, მთაც, ბარიც და უდაბნოც კიდე და მაგრამ მიშვებული გვაქვს ეს უნივერსალური ვაშლოვანი, მაგრამ იმისი არ იყოს ერთ-ერთმა ტიპმა მითხრა ერთ-ერთ პოლიტიკურ ფიგურას დავუწუნე განათლება, რომ წიგნის კითხვა მაინც იცოდეს თქო და ლიდერობასო ეს არ სჭირდებაო, რა ქვია, განათლება ეს ბუნებაში უნდა გქონდესო და რომელ ლიდერობაზე მელაპარაკები წადი რა, სოციალური საკითხები გააკეთე, კაცო, დავალებას გააზრება სჭირდება და ადამიანი რო თხოვნით მოგმართავს, ამას გაგება სჭირდება. რა უნარებზე მელაპარაკები ადამიანი, რომელმაც წიგნი არის, ეს წაკითხulis გააზრება არის, ხო? და ამათი ეხლა პოლიტიკოსების მთავარი, ასე ვთქვათ, მომენტი ეს არის შემსრულებლები არიან. პოლიტიკოსი არც ერთი არ არის და პოლიტიკა საერთოდ საქართველოში არ არის, იმიტომ რომ პოლიტიკა შემოქმედებითი პროცესია და თუ გადავხედავთ ამ establishments შემოქმედებითი უნარის არც ერთი მფლობელი არ არის. ხო და ესა ამბავი რა, რომ ჩვენ ძალიან ესე ეთნოცენტრიზმი გვახასიათებს ხოლმე ზოგჯერ, რომ გვქონდა, გვაქვს. კი, მაგრამ ეს ყველაფერი რაც გვქონდა და გვაქვს, მუზეუმებში და არქივებში გვაქვს, ხო? და რეალურად რა ხდება ჩვენთან? ჩვენ გვჭირდება ძალიან დიდი ბიძგი. ეს არის ჩვენი მოცემულობა. ან ჩვენ უნდა მივიღოთ რეალობა, ან შეგვიძლია დავრჩეთ ამ ილუზიაში. აბსოლუტურად გეთანხმებით და ეს ძალიან საინტერესო თემა წამოწიეთ ახლა თქვენ და მე ვთვლი რომ იმიტომ რომ მეც მაქვს რაღაც გარკვეული მოსაზრებები ამ საკითხთან დაკავშირებით და ალბათ ჩვენ მოგვიწევს
კიდევ ერთხელ დაჯდომა სტუდიაში იმისათვის, რომ აი მაგ თემას შევეხოთ, გადავავითაროთ და დავანახოთ ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში, დავანახოთ საზოგადოებას რა არის საჭირო იმისათვის, რომ ვიმოქმედოთ და შევქმნათ ისეთი ქვეყანა, რომელიც მარტო ის კი არ იქნება ტურისტისათვის ჩამოსასვლელი და იმის რა ქვია, კუჭის ამოსავსები, არამედ თითოეული ჩვენთაგანისათვის, ქართველისათვის, აქ მაცხოვრებელისათვის ეს უნდა იყოს შემოქმედებითი პროცესის ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, საფუძველი. აი ორი სიტყვით ვიტყვი სულ ვგრძნობ რომ გადაცემა დასასრულს მივუახლოვდა და მინდა რომ ერთი კომენტარი გავაკეთო ამ შესაძლებლობით ვისარგებლო, რომელიც ახლა მაქვს, რომ საზოგადოებას ესმის ჩემი, რომ საქართველოში რაღაცნაირად მე საერთოდ სპორტის დიდი გულშემატკივარი ვარ, გითხარით რომ მე თვითონაც ყოფილი სპორტისმენი ვარ და მაქვს სპორტის ოსტატის ხარისხი, ხომ? მაგრამ მინდა ერთ რამეზე ვისაუბრო, რომ საქართველოში ძალიან უყვართ ეს სანახაობები, ცეკვა, თამაში, სპორტი და ასე შემდეგ, ძალიან კარგია. მაგრამ ეს არ არის პირველხარისხოვანი. აი მე მინდა დავსვა კითხვა, რომ თქვენ როდესაც აი ვიღაცა იმედი მაქვს არ ჩამქოლავენ ამის გამო ტატამზე გაგორდა და მილიონი გადაურიცხე. შეკაი ადამიანო, მაღალი აკადემიური უნარების მქონე ექიმი რო გყავს, ძალიან მაგარი რომ არის კვლევასა და ინტერვენციაში, მაგალითად და შეფასებაში. და იმას რომ 1000 ლარზე ამუშავებ და რო უწევს 3 სამსახური ჰქონდეს, იმიტომ რომ ოჯახი შეინახოს და შვილს ელემენტარული ღირსეული განათლება მისცეს, ან ნორმალური საჭმელი აჭამოს, თავის კვებაზე აღარ ვსაუბრობ. ეს ექიმების მოცემულობაა დღესდღეობით. როგორ გინდა ქვეყანა აშენდეს? რეალურად ხო ქართველებმა ვერ შევიგნეთ, რომ ფული არის მეცნიერებაში და იმაზე უფრო მეტი ფულია, ვიდრე ჩვენ და განათლებაში, ვიდრე ჩვენ ამას მოველთ. და ეს მინდა რომ ხალხმა კარგად გაიგოს. გთხოვთ მომცეთ საშუალებას სულ 2 წუთით. რომ წარმოიდგინეთ თქვენ განვითარებული ნევროლოგიის ინსტიტუტი, საოცრად განვითარებული, რომელსაც წარმოვისახოთ რომ სოფლიოში ნომერი პირველი ინსტიტუტი ხდება, ხო და კიდევაც საქართველოში ჯანდაცვის მიმართულების მქონე კვლევითი ინსტიტუტები, რომლებიც თუ პირველები არ იყვნენ სოფლიოში, ერთ-ერთი საუკეთესოებია. და წარმოიდგინეთ მე რა ხდება. ხო ცოდნა ეს საქართველოში გახდა რაღაც გაუფასურებული, თორე განვითარებულ სამყაროში ძალიან ძვირი ღირს. ყიდი ცოდნას პლუს შენთან მოდის უამრავი ადამიანი, რომელიც ჯანმრთელობაში დებს უდიდეს თანხებს, რომ უკეთ გახდეს. ეს არ ეხება მხოლოდ ნევროლოგიას, იქ არის ონკოლოგია, ფსიქიატრია, აქეთ მენტალურ ჯანმრთელობაზე ფსიქოლოგია, უზნაძის სკოლა რო გქონდა კრიმინოლოგიურ ფსიქოლოგიაში არის ეს რაღაც სასწაული, ვინმეს თუ ფიქრია ამ მხრივ, მაგრამ მკვდარია ლამის რა, ეხლა ის რაც ხდება, ეს არაფერია დღესდღეობით. და მე მინდა მივმართო კიდევ ერთხელ საზოგადოებას. ძვირფასო საზოგადოება. გამოფხიზლდით და იფიქრეთ და იზრუნეთ საკუთარი ცხოვრების პირობების გაუმჯობესებაზე, იმიტომ რომ არავინ არ მოგიტანთ და არავინ არ გაგიკეთებთ ამათ. იფიქრეთ საკუთარი თავით და იფიქრეთ საკუთარი რესურსებით. მადლობა. თქვენს დიდი მადლობა და ჩვენ ისეთ ასე ვთქვათ ნიუანსებით დავასრულეთ ჩვენი გადაცემა, რომ ეს ძალიან საჭირო თემა არის, მარტო საინტერესო კი არა, ძალიან საჭირო თემა არის ჩვენი საზოგადოებისათვის და მე არაერთხელ მქონია ეგ შესაძლებლობა მისაუბრია და კიდევ ერთხელ მე ვთვლი იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ გამოფხიზლება, მაინდა-მაინც თავში უნდა ჩაგარტყას ვინმე რომ გამოფხიზლდე და დაიწყო აზროვნება ეს თითოეულ ჩვენთანგან შეუძლია და მე პირობას გაძლევთ პატრიცებულო ტელემაყურებლებო რომ ჩვენ ამ თემას აუცილებლად შევეხებით და სწორედ იმ ჭრილში განვიხილავთ რაზეც აი ფსიქოლოგმა ლაშა კოკაურმა დაასრულა დღევანდელი ჩვენი საუბარი. ძალიან დიდი მადლობა და მე აუცილებლად გპირდებით ჩვენს მაყურებელსაც, თქვენს გპირდებით, რომ ჩვენ ამ თემას აუცილებლად შევეხებით და ცალკე გადაცემას მივუძღვნით. დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ. მადლობა. თქვენს დიდი მადლობა პატრიცემულო ტელემაყურებლებო, კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.